გამარჯობათ. მე ვარ მართლმადიდებელი ქრისტიანი, ორი შვილის დედა, საქართველოს შვილი. მე არ მსურს არაბიზაცია. არავითარ შემთხვევაში არაბიზაცია. ეს იცით რატო? ეს იმიტომ, რომ ჩვენმა წინაპრებმა ჩვენ სისხლით დიდი ომის ფასად დაგვიტოვეს ეს ქვეყანა. 1122 წელს დავით აღმაშენებმა არაბებს კუდით ქვა ასროლინა, ისე გააძევა საქართველოდან. გამომდინარე აქედან, მე ორი შვილის დედას და საქართველოს შვილს, ქართველ ქალს ნამდვილად არ მსურს, არ მინდა არაბიზაცია. 7 დეკემბერს ყველა ერთად გავერთიანდეთ არაბების და ურწმუნო ხალხის გასადევნად მართლმადიდებლურ კუთხიდან, მართლმადიდებლურ ქვეყნიდან. არა არაბიზაცია. არა არაბიზაცია, გაუმარჯოს საქართველოს. უნდა გავყაროთ ეს არაბები, აბა რა. 7 დეკემბერს პარლამენტის წინ ყველა თბილისში. ყველა ერთად არაბების გასაძევებლად და არა არაბულ ქალაქებს საქართველოში. ეს იმიტომ, რომ არა სიტყვა გვიჩვენებს არაბებს. არა არაბიზაციას, არასდროს ჩვენს ქვეყანაში.